ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ დავით დარჩიას ხელმძღვანელობით მორიგის ხდომა გამართა და რამდენიმე პროექტი დაამტკიცა. დეპუტატებმა მხარი დაუჭირეს შინაური ცხოველების მოვლა პატრონობის წესს. შემოქმედის ადმინისტრაციულ ერთეულში უძრავი ქონების სარგებლობის უფლებით გადაცემასა და მუნიციპალური მოძრავი ქონების პრივატიზაციის გეგმას. ამასთან საჯარო ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო 2026 წლის ბიუჯეტიდან სოციალური დახმარებების გაცემის წესში ცვლილებების შესატანად. სხდომაზე ცნობად მიიღეს მერიის ადმინისტრაციული და იურიდიული სამსახურების ანგარიშები. ასევე მოისმინეს ინფორმაცია ონკოლოგიური პაციენტების დახმარების პროგრამასა და მერის სტიპენდიის გაცემის მიმდინარეობაზე. დღეს გაიმართა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომა, განხილული იყო 7 საკითხი, მათ შორის განსაკუთრებით გამოვყოფ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე შინაური ცხოველების პატრონობის, მოვლისა და ყოლის წესების დამტკიცების შესახებ. როგორც აღნიშნეთ, ეს საკითხი ძალაში შევა 1 ივლისიდან შეიქმნა სპეციალურად მომსახურების აივთან ცენტრი, რომელიც უხელმძღვანელებს ამ საკითხებს, თავისთავად საკრებულოს იქნება ჩართული, რომ ფართო მასშტაბი მიიღოს ყველა ამ ღონისძიებებზე და ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ამორჩეველი იყოს გათვალისწინებული ამ საკითხში.